უფალი ამბობს, რომ მსგავსია სასუფეველი ცათა ვაჭარი კაცისა, რომელიც ეძებს ძვირფას მარგალიტებს და აი მან იპოვა ასეთი მარგალიტი და წავიდა და გაყიდა ყველაფერი და აი ამ ფულით იყიდა ერთი მარგალიტი. და ეს განძი, ეს არის რწმენა უფლისა, ღმერთთან ურთიერთობა, ღმერთთან კავშირია. მაშინ ისმის კითხვა, რომ რატომ არ აფასებს ბევრი ადამიანი სათანადოდ აი ამ განძს და საუნჯეს? მთავარი მიზეზი ამისა გახლავთ ის, რომ ადამიანს აღზრდის დროს არ აზიარებენ ამ საუნჯეს და მან არ იცის აი ამ მადლის გემო, ამ მაღალი სულიერი მდგომარეობის გემო არ იცის. მაშ რა იცის მან? უარესი მდგომარეობების გემო იცის. ამაზე აფუძნებს თავის შეხედულებებს. აი რა დიდი მნიშვნელობა აქვს იმას, რომ ჩვენ ჩვენი შვილები ბავშვობიდანვე ვაზიაროთ ქრისტიანულ ღირებულებებს, რომ ჩვენც ვუპასუხოთ უფლის ამ მოწოდებას და ჩვენი შვილებიც მივიყვანოთ, რომ არ ვიაროთ სიბნელეში, არამედ ნათელში ვიაროთ.